მოყვარულ თათვის კახეთში დაუვიწყარი საღამო მოიწყო. ღია ცისქვეშ მოწყობილ სცენაზე მსმენელის წინაშე ქართველი თუ უცხოელი ბლუზ შემსრულებლები წარდგნენ. ლაგოდეხში ბლუზის ფესტივალი წელს უკვე მესამედ გაიმართა, რომელსაც ინგლისში მოღვაწე ქართველი ბლუზმენი ირაკლი კიკვაძე და მსოფლიოში ცნობილი ვარსკვლავი კრის კეინი ესტუმრნენ. ფესტივალის გახსნის დღის ბოლოს არტისტები სცენაზე ერთად ავიდნენ. იქ მყოფ საზოგადოებას კი დაუვიწყარი წარმოდგენა შესთავაზეს. ფესტივალი არაჩვეულებრივია, მიხარია რომ დღეს მე აქ ქართველი მელომანებისთვის ვარ. პირველ წელს ვერ ჩამოვედი, მაგრამ მე გამოუგზავნე მუსიკოსები ინგლისელები. და ამის შემდეგ როცა უყურე ვიდეოს, გადავწყვიტე რომ რატო მე ჩავალ კაცო ქართველი კაცი და დაუკრავ ისე ძველად საქართველოში და აი ასე მოხდა ჩვენი დაკავშირება. კრის კეინისა და ირაკლი კიკვაძის გარდა ლაგოდეხში გამართული ბლუზ ფესტივალის დაუვიწყარ სცენაზე მსმენელმა სხვადასხვა ქართველი ბლუზ შემსრულებლებიც იხილა. მათ შორის იყო გია ძაგნიძე, რომელიც ფესტივალის არტ დირექტორის სახითაც გვევლინება. პრინციპში მე ამ არტ დირექტორობის ემით არა ვარ ძალიან დაკავებული, მაგრამ ესე მოითხოვა საქმე, ამიტომ ვაკეთებ ამას. ასე რომ ხო, და ასევე როგორც მუსიკოსი ვიღებ მონაწილეობას, როგორც ჩემ ჯგუფთან ერთად, ეს იქნება 24 აგვისტოს სტახულოზე, ასევე გახსნაზე მონაწილე ამ შოუს. ბლუზ ფესტივალის იდეის ავტორი და დირექტორი ვიქტორ კერვალიშვილია, რომელიც თავის გუნდთან ერთად ყოველწლიურად ცდილობს მსმენელებს სხვადასხვა უცხოელი არტისტის კონცერტები შესთავაზოს. შესაბამისად, შოუ პროგრამები ყოველთვის მრავალფეროვანია. თავიდან ბოლომდე ეს პროექტი შეიძლება ჩათვალოთ, რომ არის ჩემი შვილი, ჩემი და ჩემი მეგობრების შვილობილი. ეს პროექტი იქნება მანამ სანამ პირში სული გვიდგას ჩვენ სამეგობროს და მე იმედი მაქვს ამას გააგრძელებენ ჩვენი შვილები და ბლუზი იქნება საქართველოში ყოველთვის. ეს ყველაფერი არ არის. თუ თქვენ ყოველდღიური დამღლელი რუტინისგან თავის დაღწევა გსურთ და ამასთან ერთად ბლუზის მოყვარული ხართ, 25 აგვისტომდე ყოველ შაბათს სწორედ ლაგოდეხში ბლუზ ფესტივალზე დასწრება შეგიძლიათ, სადაც ოჯახურ გარემოში ღია ცის ქვეშ გენიალური მუსიკა გელოდებათ.